მესმის რომ ცოტა ცუდი დროა შეჩეული, მაგრამ ჩვენზე წარება დამოკიდებული საბატონოს გამოკიდებულია. ვინაიდან ბატონი სუნილი ესეთი გრაფიკი არ არის როგორც ჩვენი ბატონი გამოსულია არც ისე დიდი ხნით და სხვადასხვა ორგანიზაციების და პირებთან შეხვედრა. ამიტომ მე იმედია რომ საინტერესო იქნება თქვენთვის და ნაყოფიერი. ამავე დროს რაც კითხვები თუ გაგიჩნდება, შეგიძლიათ კითხვები მიმართოს. მე პირად გამოცდილებას გეტყვით ძალიან მოგწონს. ნამყოფი ხარ არაერთხელ. არაერთხელ ნამყოფია და ძალიან მოგწონს გარემო. და ძალიან მოგწონს იმთავრი თქვა ინფრასტრუქტურა, რომელიც კი არსებობს. ამ ბიბლიოთეკაშიც მივარ ჩასული. მედიაცია უნდა ვერავახციეთ. სტუდენტი არა ვარ თქვა, ყველაფერი გამოინტერესებს, მაგრამ მე რა თამაშობთ ძალიან კარგი. დანარჩენ საკითხი გამოგახსენებ. გამარჯობა, მე ვარ ლიკა სანიკიძე, მე მუშაობ მშვიდობის დემოკრატიისა და განვითარების კავკასიური ინსტიტუტში. ეს არის NGO თბილისში, რომელიც მუშაობს სხვადასხვა საკითხებზე, მათ შორის მედიაზე, პოლიტიკურ პარტიებთან, მუშაობს თვითმმართველობის განვითარებაზე. მე მუშაობ ერთ-ერთ პროექტზე, რომელიც ხორციელდება ერასმუსის უნივერსიტეტთან ერთად, რომელიც მდებარეობს როტერდამში, კერძოდ კი სოციალურ მეცნიერებათა ინსტიტუტთან, რომელიც მდებარეობს ჰააგაში. მე წარმოვადგენ კავკასიური ინსტიტუტს, ჩემს გვერდით ის ნათია ნადირაძე, რომელიც ასევე მუშაობს კავკასიურ ინსტიტუტში და შემდეგ ის სუნილ ტანკა, დოქტორი სუნილ ტანკა, რომელიც პროფესორია სოციალურ მეცნიერებათა ინსტიტუტის როტერდამის ერასმუსის უნივერსიტეტში. დღევანდელი ჩვენი შეხვედრა ძირითადად ასე ვთქვათ ვიფიქრეთ რომ შეიძლება იყოს თქვენთვის საინტერესო, საუბარი იქნება სამაგისტრო პროგრამებზე დასავლეთ ევროპაში და შეერთებულ შტატებში. ფორმატი იქნება დაახლოებით ესეთი, მე 10-15 წუთის განმავლობაში ვისაუბრებ რა შესაძლებლობები არსებობს ქართველი სტუდენტებისთვის, რომ წავიდნენ და ისწავლონ დასავლეთ ევროპაში ან შეერთებულ შტატებში, რა სტიპენდიები არსებობს, როგორ შეიძლება მათთვის მომზადება და შემდეგ ასევე რამდენიმე წუთი ისაუბრებს დოქტორი ტანკა იმ პროგრამებზე, რომლებიც არსებობს სოციალურ მეცნიერებათა ინსტიტუტში, რომელშიც თვითონ ასლანიც არაერთხელ იყო და როგორც ჩანს მას დადებითი შთაბეჭდილება აქვს. ანუ უფრო კონკრეტულად იმ პროგრამებზე, რომელიც ამ ინსტიტუტში არის, ისაუბრებს დოქტორი ტანკა, მე კი უბრალოდ იმ შესაძლებლობებზე, როგორ შეიძლება სტიპენდიის მოპოვება, რომ შეძლოთ ან სხვა უნივერსიტეტებში სწავლის გაგრძელება. მე შეიძლება ისეთ რაღაცებზე ვისაუბრო, რომლებიც თქვენთვის უკვე ნაცნობია, ამიტომ ძალიან ზოგადად ვიტყვი და თუ რამე კითხვა გექნებათ, რომელიმე პროგრამასთან დაკავშირებით ან რომელიმე იმ თემასთან დაკავშირებით რომ გითხოვთ კითხვებისთვის, ასე ვთქვათ, მზადვა რაც ვიცი და რაც აგერ ნაციად დაგვეხმარება, რომელსაც ასევე გამოცდილება აქვს საზღვარგარეთ სამაგისტრო პროგრამის სწავლის. მოკლედ ყველაზე მთავარი რაც არის საზღვარგარეთ იმისთვის რომ რამდენადაც ხვდები უმრავლესობა ბაკალავრიატის სტუდენტები ხართ არა? ჩვეულებრივ იმისთვის რომ სამაგისტრო პროგრამა დაიწყო საქართველოს ფარგლებ გარეთ ისევე როგორც საქართველოში, ჩვეულებრივ საჭირო მომზადება დაიწყო 1 წლის ადრე. 1 წლით ადრე იწყება საბუთების მიღება თითქმის ყველა უნივერსიტეტში. ანუ თუ გინდათ რომ სწავლა დაიწყოთ 2012 წლის სექტემბერში ან აგვისტოში, შეერთებულ შტატებში ერთად სწავლა აგვისტოს ბოლოს იწყება, ამისთვის 1 წლით ადრე. ანუ უკვე დაწყებული უნდა გქონდეთ, მაგრამ 2013-ისთვის გეგმავთ, 2012 წლის სექტემბრისთვის უკვე უნდა დაიწყოთ საბუთების შეგროვება და მომზადება. საერთოდ ჩვენ უბრალოდ უმეტესად ვისაუბრებთ ინგლისურენოვან პროგრამებზე, რომლებიც შესაძლებელი, ანუ ინგლისურენოვანი უნივერსიტეტები, რომლებიც რა თქმა უნდა არის ბრიტანეთში და შეერთებულ შტატებში, მაგრამ ასევე ძალიან ბევრი ინგლისურენოვანი პროგრამები არსებობს ევროპის სხვა ქვეყნებშიც, მათ შორის ჩეხეთში, უნგრეთში, ჰოლანდიაში, ბელგიაში, ავსტრიაში. ანუ როდესაც ინგლისური იცით, არ არის საოცრებო, რომ თავი შეიზღუდოთ მხოლოდ შეერთებულ შტატების უნივერსიტეტებით ან ბრიტანეთის უნივერსიტეტებით. ბოლო პერიოდში ასევე დაიწყო ძალიან კარგი უნივერსიტეტები გაიხსნა აზიაში, განსაკუთრებით ისეთ ქვეყნებში, როგორც არის სინგაპური, სამხრეთ კორეა, ტაივანი. მათ გახსნეს თითქმის იგივე დონის უნივერსიტეტები, რომელიც არის დასავლეთ ევროპაში და პროგრამები აქვთ ინგლისურ ენაზე. და კარგი ის არის, რომ მათ ძალიან ხშირად დაფინანსებულია ეს პროგრამები თვითონ ამ ქვეყნების სახელმწიფოების მიერ.
ეს მიმართულება ჯერკარად არ არის ათვისებული ქართველების მიერ, ასე ვთქვათ, ამ ქვეყნებში სწავლა, უფრო ასე ვთქვათ, ათვისებულია დასავლეთ ევროპა, შეერთებული შტატების მხარეს წასვლა, მაგრამ ჩემი აზრით და რამდენიმე კიდევ მეთანხმება, რომ ეს მხარე, ვთქვათ, განსაკუთრებით სინგაპური და სამხრეთ კორეა ძალიან საინტერესოა, განსაკუთრებით ის ახალი უნივერსიტეტების მხრით, რომელიც მათ გახსნეს და სადაც ძირითადად ასწავლიან ის ადამიანები, რომლებმაც განათლება მიიღეს და გამოცდილება აქვს მიღებული დასავლეთ ევროპაში ან შეერთებულ შტატებში. როდესაც საუბრობდი, რომ აუცილებელია ერთი წლით ადრე დაიწყოთ მომზადება, აქ გულისხმობდი არა მარტო საბუთების მომზადებას და შეგროვებას, არამედ ასევე ინგლისურ ენაში მომზადებას და იმ გამოცდებისთვის მომზადებას, რომელიც აუცილებელია რომ ჩააბაროთ, რომ თქვენი საბუთების განხილვა დაიწყოს უნივერსიტეტებში. პირველი რაც ვთავაზია, ალბათ თქვენს გეცოდინებათ, ეს არის ინგლისურის ტესტი და სტანდარტიზირებული, რომელსაც TOEFL-ს ეძახიან. ეს ტესტი, ასე ვთქვათ, აფასებს სტუდენტების ცოდნას ინგლისური ენის როგორც სასაუბრო, ასევე წერით და ასევე სმენით. და არის გარკვეული ზღვარი, რომელიც აუცილებლად უნდა გადააცილოთ, რომ იმისათვის თქვენი განაცხადი განიხილონ უნივერსიტეტში თქვენ მიღებასთან დაკავშირებით. TOEFL-ის გამოცდისთვის მომზადება შეიძლება დაიწყოთ ნებისმიერ დროს, არსებობს ამის წიგნები, არსებობს ინტერნეტს შეგიძლიათ ეს მოძებნო და დაიწყოთ მისთვის მზადება. ყველა უნივერსიტეტს აქვს თავისი ზღვარი, ზოგს ვთქვათ ხარვარდს უფრო მაღალი აქვს ვიდრე ვთქვათ არიზონას უნივერსიტეტს TOEFL-ის ზღვარი, მაგრამ აუცილებელია რაღაც გარკვეული ზღვარი, რომლის ზემოთაც შესაძლებელია თქვენი საბუთების განხილვა. გარდა ამისა, სამაგისტრო პროგრამაზე არის კიდევ ორი ტესტი, რომელიც უნდა ჩააბაროს სტუდენტმა. ეს არის GR, რომელიც ესე შეიფრება General Record Examination, რომელიც აფასებს, რომელსაც აბარებენ საერთოდ შეერთებულ შტატებში ბაკალავრები და იმის მიხედვით შემდეგ შეუძლიათ რომ შეიტანონ განაცხადი მაგისტრატურაზე. კარგი ის არის, რომ ქართველებს და საერთაშორისო სტუდენტებს ხშირად არ უწევთ ამ ტესტის ჩააბარება, როდესაც ისინი ევროპულ უნივერსიტეტებში აბარებენ. ევროპული უნივერსიტეტები ამას არ ითხოვენ, მაგრამ ამერიკაში ითხოვენ. გარდა ამისა, ითხოვენ კიდევ GMAT, ეს არის Graduate Math Assessment Test, რომელიც მათემატიკას ამოწმებს და ეს მხოლოდ იმ შემთხვევაში უნდა ჩააბაროთ, თუ აპირებთ, რომ ჩააბაროთ ეკონომიურ საკითხებზე, ეკონომიკაზე, ბიზნეს ადმინისტრირებაზე, მაშინ ეს ტესტი უნდა ჩააბაროთ. ამ ტესტების ჩააბარება შეიძლება საქართველოში არსებობს IREX-ი, ესეთი ორგანიზაცია, რომელიც საშუალებას აძლევს ყველა სტუდენტს, რომელიც მომზადებული მივიდეს და ტესტი გაიაროს. ამ ტესტის შედეგები ძალაში არის 2 წლის განმავლობაში. ანუ თქვა წელს თუ ჩააბარებ, მომავალი 2 წლის განმავლობაში შეგიძლიათ ნებისმიერ უნივერსიტეტში, როდესაც საბუთების შეgaქვთ, წარადგინოთ ეს ტესტი, ანუ მას ვადა არ გაზრდით. GMAT-ს კი 5 წელი არ გაზრდის, ეს მათემატიკის ტესტი, საერთოდ ანუ ვადა არ გაზრდის მომავალი 5 წელი. ერთი საკითხი ამ ტესტებთან არის ის, რომ ის ფასიანია. TOEFL-ი საშუალოდ $120 ღირს, ყველაზე ძვირი არის GMAT-ი, ეს მათემატიკის ტესტი, რომელიც $240 ღირს თუ არ ვცდები. მაგრამ არის ესეთი პროგრამები, რომელშიც არ გიწევთ ამ ტესტის ფულის გადახდა. ეხლა ზუსტად გადავალ იმ პროგრამებზე, რომელშიც არ მოგიწევთ ამ გამოცდებში ფულის გადახდა. ეს არის შეერთებულ შტატებში გაცვლითი პროგრამა, რაც თუ გსმენიათ მასკი. ესეთი პროგრამა, რომელიც ღია არის ქართველი სტუდენტებისთვის, რომლებიც არიან ბაკალავრიატის ბოლო კურსზე, ან უკვე დამთავრებული აქვს ბაკალავრიატი. საბუთების მიღება ხდება ახლა ოქტომბერში, ოქტომბრის ბოლოს თორსები 2 ნოემბერს არის საბუთების მიღების ბოლო ვადა. ამას ახორციელებს ესეთი ორგანიზაცია IREX-ი და მთლიანად ფინანსდება შეერთებულ შტატების საელჩოს მიერ. აქ, როდესაც შეიტანთ საბუთებს, ანუ 2 ნოემბრამდე, აქვს ძალიან ესე იგი ფართო არჩევანი სხვადასხვა ფაკულტეტებისა, რომელნი შეიძლება დაგაინტერესოთ. და საბუთების შეტანის შემდეგ ხდება პირველადი გადარჩევა სტუდენტების და პირველადი გადარჩევის შემდეგ ის სტუდენტები, რომლებმაც პირველი რაუნდი გაიარეს, მათთვის ტარდება ეს გამოცდა TOEFL-ი, ანუ ინგლისურ ენაში გამოცდა. და თუ ეკონომიკაზე აბარებთ, შემდეგ GMAT-ის გამოცდაც ემატება ამას. ეს გამოცდა ტარდება უფასოდ. ანუ ის 120 და ის $240 გადახდა არ მოგიწევს. განსხვავება ის არის, რომ ამ გამოცდის ჩაბარების შემდეგ ეს ნიშანი თქვენ არ შეგიძლიათ სხვა უნივერსიტეტში წაიღოთ, მხოლოდ ამ პროგრამაში შეიძლება გამოიყენოთ.
ამ პროგრამას ძალიან ხშირად არჩევენ ქართველი სტუდენტები, იმიტომ რომ როგორ საფუძვები, როცა შეგაქვს შენი საფუძვები განიხილება არა მარტო უნივერსიტეტში მისაღებად, არამედ დაფინანსებაზე. ანუ თუ უნივერსიტეტმა მიგიღო, ესე იგი დაფინანსებაც მიიღე და ანუ ცალკე დაფინანსებაზე ფიქრი აღარ ჭირდება. ერთადერთი უარყოფითი, როგორც ამ პროგრამას აფასებენ, არის ის, რომ უნივერსიტეტს ვერ ირჩევ ფაკულტეტს, ან ზოგადად იმ მიმართულებას, რაც გინდა, მაგრამ ვერ ირჩევ უნივერსიტეტს. და ვთქვათ, თუ მიგიღეთ ამერიკაში შეიძლება მოხდეთ ტეხასის უნივერსიტეტში, შეიძლება მოხდეთ ნიუ-იორკის კოლუმბიის უნივერსიტეტში, ან უნივერსიტეტს თვითონ ვერ ირჩევ. მაგრამ მე ხელშეკრულებას აწერ ხელს და ვიღებ ვალდებულებას, რომ რომელმა უნივერსიტეტმაც მიგიღო იმ უნივერსიტეტში წახვა. ჩვეულებრივ სწავლა არის 1 წელი ან 2 წელი და რომლის დასრულების შემდეგაც იღებ სამაგისტრო ხარისხს. ასეთივე გაცვლითი პროგრამა ევროპაში არის უნგრეთში, თუ გაგიგიათ ცენტრალური ევროპის უნივერსიტეტი, რომელსაც მთლიანად აფინანსებს სოროსის ფონდი. აქაც პროცესი არის ახლობთ იგივე. ნოემბრამდე შეგაქვს აბუთები, ირჩევ შენს რომელი მიმართულება გინდა, აბარებ ინგლისურის გამოცდას და თუ ამ ყველაფერს გადიხარ ბოლოს გასაუბრების შემდეგ, თუ მიგიღეს, მიდიხარ, ასევე დაფინანსებული ხარ მთლიანად შენი სწავლა, ცხოვრება სამედიცინო დაზღვა და ერთჯერად მგზავრობა ჩასვლა და ჩამოსვლა არ მთლიანად გადახდილი. ასევე არსებობს ესეთი გაცვლითი პროგრამა ბრიტანეთში, რომელიც არის ჩევენინგის პროგრამა, ესეც დაახლოებით იგივე პროცედურებია, ოღონდ განსხვავება ის არის, რომ ხო აქ აბარებ არა TOEFL-ის ტესტს, რომელიც უფრო ამერიკული უნივერსიტეტებისთვის არის, არამედ IELTS-ის, რომელიც არის ინგლისური, მაგრამ დაახლოებით ერთი და იგივეა, ოდნავ განსხვავება ამ ტესტებში. და კარგი ის არის ჩევენინგის პროგრამაში, რომ უნივერსიტეტის შერჩევა შეგიძლია ბრიტანეთის ის უნივერსიტეტი, რომელშიც შენ გინდა რომ სწავლა გააგრძელო. რომელიც მონაწილეობს პროგრამაში. ან თავიდანვე არის გამოქვეყნებული სია უნივერსიტეტების, რომლებიც მონაწილეობენ პროგრამაში, უკაცრავად ლიკა სიტყვა ჩამოგარცი, ჩამოწერილია სია მონაწილე უნივერსიტეტების და თქვენ უბრალოდ იქიდან არჩევთ, თუმცა უნივერსიტეტის არჩევის შემდეგ საბოლოო გადაწყვეტილების მიღების შემდეგ თქვენ არ შეგიძლიათ შეცვალოთ გადაწყვეტილება. ანუ მას შემდეგ რაც მიიღეთ დაფინანსებას, თქვენი სწავლით კონკრეტულად იმ უნივერსიტეტში, რომელიც თავიდანვე არჩიეთ. აქვე დავამატებ, რომ უმეტეს შემთხვევაში ეს არის სამმაგი სტიპენდია, სამხრივი დაფინანსება, უпростоრად ეს არის ჩივნინგი, საკმაოდ პრესტიჟული თელსოფლიოში განთქმული სტიპენდია, რომელიც ფინანსდება დიდი ბრიტანეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ. მეორე დაფინანსებელი დონორი ეს გახლავთ ღია საზოგადოების ინსტიტუტი და მესამე მონაწილე უნივერსიტეტი აკეთებს ხოლმე ფასდაკლებას, იმიტომ რომ არა ევროკავშირის წევრი ქვეყნების სტუდენტებისთვის საკმაოდ თითქმის 3 და 4 არის სწავლის გადასახადი და აი ამ ჩვენნაირი მონაწილე ქვეყნები და წასულ სტუდენტებზე კონკრეტული მონაწილე უნივერსიტეტი აკეთებს ხოლმე ფასდაკლებას, ანუ სამხრივი დონორი აქვს ამ პროგრამას. ეს არის ისინი, ეს პროგრამები არის კარგი, იმიტომ რომ განაცხადს აკეთება ერთხელ და ავტომატურად შენი საფუძვები განიხილება როგორც უნივერსიტეტში მისაღებად, ასევე განიხილება სტიპენდიისთვის. მაგრამ არსებობს ისეთი ქვეყნები, როგორც არის ჰოლანდია, შვედეთი, ავსტრია, ბელგია, არსებობს ასეთი უნივერსიტეტი, ინგლისურენოვანი იტალიაში. აქ ასევე სინგაპურის უნივერსიტეტი, რომელიც გვახსენე, აქ განაცხადი შეგაქვს უნივერსიტეტში და თუ უნივერსიტეტი მიგიღებს, მე შეგიძლია განაცხადი შეიტანო დაფინანსებაზე. მოითხოვო უნივერსიტეტის გადასახადი, მოითხოვო საცხოვრებელი დახმარება სტიპენდია და მოითხოვო სამედიცინო დაზღვა, მგზავრობა, ანუ ყველაფერი შეგიძლია ცალ-ცალკე მოითხოვო, შეგიძლია ყველაფერი ერთად მოითხოვო. მაგრამ წინაპირობა არის, რომ უნივერსიტეტს უკვე მიღებული უნდა ყავდა. ჰოლანდიაში ასეთი ორგანიზაცია არის NUFIC, რომელიც აფინანსებს არაევროკავშირის სტუდენტებს, რომლებიც მიდიან ჰოლანდიაში სასწავლებლად. ამ შემთხვევაში არის, რომ ნოემბრის ბოლომდე, ანუ როდესაც მოძებნენ, ვთქვათ, ინტერნეტში მოძებნენ ნებისმიერი უნივერსიტეტი, რომელიც კაი პროგრამა აქვს, მოგწონს, სად მდებარეობს, რა პროგრამას გთავაზობს. შეგაქვს საბუთები პირდაპირ ამ უნივერსიტეტში, უკავშირდება პირდაპირ უნივერსიტეტს აგზავნის საბუთებს იქ და იმ შემთხვევაში თუ უნივერსიტეტმა მიგიღო, ჩვეულებრივ პასუხი არის იანვრისთვის. თებერვლის ბოლომდე შეგიძლია ეს შენის მიღების ფურცელი და შენის საბუთები შეიტანო ჰოლანდიის საელჩოში, თბილისში
და მოითხოვოთ დაფინანსება. ჩვეულებრივ ეს დაფინანსება რაც ქართულ სტუდენტებს საკმაოდ კარგი არის, რაღაც წელიწადში ანდრეი იყო ხა 2 წელი ცოტა შემცირდა, თორე მინიმუმ 10 სტუდენტი მიდიოდა ხოლმე ჰოლანდიის სხვადასხვა უნივერსიტეტებში. კარგი ის არის, ანუ ამას ფლან დაფინანსებს ჰოლანდიის საგარეო საქმეთა სამინისტრო, მაგრამ გარდა ამისა, როდესაც ჰოლანდიის უნივერსიტეტში შეგაქვს საბუთები, ძალიან ხშირად მას განიხილავენ თვითონ უნივერსიტეტები გარკვეულ დაფინანსებაზე. მაგალითად, ერთ-ერთი ქართველი სტუდენტი, რომელიც ამ სოციალურ მეცნიერებათა ინსტიტუტში წავიდა, მისი საბუთი მოხვდა ესეთ განხილვას, ერთ-ერთ განხილვას, რომელიც მას პირადად არ შეუტანია და ის დღესდღეობით დაფინანსებულია ჰაგის ყოფილი მერის მიერ პირადი სტიპენდიით და სწავლობს არაც ვთქვათ საგარეო საქმეთა სამინისტროს სტიპენდიით, არამედ პირადად ამ ერთი ადამიანის დაფინანსებით. ასეთივე შეგიძლიათ მოხდეს შვედეთში, ძალიან ხშირად ქართველი სტუდენტები მიდიან შვედეთში, ლუნდის უნივერსიტეტში, იმიტომ რომ უნივერსიტეტის გადასახადი აქ არ არსებობს, აქ ძალიან ძვირია, 24000-ია ერთ-ერთი ძვირი უნივერსიტეტია ევროპაში, მაგრამ თქო შვედეთში ძალიან დაბალია უნივერსიტეტის გადასახადი და ადვილია მოიპოვო საცხოვრებელი სტიპენდია. და მგზავრობდა სამედიცინო დაზღვევის, ასევე არის ჩეხეთში და რაღაც სხვადასხვა ქვეყნებში. ანუ ზოგადად რო ვთქვათ, ეს ხო კიდევ ერთი რომელი ორგანიზაციას აფინანსებს ხშირად სტუდენტებს, რომლებიც მიდიან ისეთ ქვეყნებიდან, როგორც არის საქართველო, ეს არის სოფლიო ბანკი. აქაც ისევ იგივე პროცედურებია, ჯერ უნდა მიგიღოს უნივერსიტეტმა, სოფლიოს მასშტაბით, რომელიმე უნივერსიტეტმა და თუ ის ხდება სოფლიო ბანკის ინტერესში, თქო, სოფლიო ბანკი არ აფინანსებს ბიზნეს ადმინისტრირებაზე წასულ სტუდენტებს, მაგრამ აფინანსებს პოლიტიკურ მეცნიერებაზე, განვითარების სოციოლოგიაზე სტუდენტებს, თქო, არ აფინანსებს ბიზნესზე, მაგრამ ამიტომ შეგიძლიათ თქო შეარჩიოთ საერთოდ სოფლიო ბანკი, რომელსაც მიმართავს მას მერე რა უნივერსიტეტი მიგიღებთ. და თქო შეგიძლიათ აფინანსოთ სრული თქვენი ყოფნა უნივერსიტეტში. ძირითადად ეს პროგრამებია, რაზეც მე მინდოდა მესაუბრა. თუ გაქვთ რაიმე კითხვები, თუ არა და შეგვიძლია სუნის რა ვიცი თხოვოთ, რომ ისაუბროს უშუალოდ ამ უნივერსიტეტზე, რომელსაც აქვს ძალიან კარგი პროგრამები და არაერთი ქართველი ყოფილა ამ უნივერსიტეტში და ეხლა სწავლობს. So I guess there are no more follow-up questions. So. ან თუ მოგვიანებით გექნებათ რამე კითხვა ამ პროგრამებთან დაკავშირებით? აქაურად მოიფიქრეთ 1-2 წუთის განმავლობაში თუ რამე ისეთ გაინტერესებს? ან შეიძლება სვის ვილაპარაკე, რაც უკვე იცით. არ ვიცი. მე შეიძლება ორსტიანობას დავამატო. კი, ბურა. ჯერმან. After you speak, then she wants to. Okay. Morning, everybody. First question I have is: does everybody speak English, or do we need translation? არ გინდა თარგმანი. ჭირდება თუ არ ჭირდება თარგმანი? ანუ ჭირდება. კარგი. Translation is very good. All right, I'm very happy to be here and take this opportunity to let you know a little bit about my institute and the programs that we offer. It's in The Hague, which is the seat of government of the Netherlands, first of all. It's not the capital, Amsterdam is the capital, but Holland has this weird system. The government stays in one place and the capital is in another city. პირველს ორისა მინდა გითხრათ, რომ ძალიან მოხარული ვარ, რომ ეს საშუალება მომეცა შეხვედროდი თქვენ და ორივე სიტყვით მომეცხრა იმ ინსტიტუტის სახებ, სადაც მე მუშაობ. ეს ინსტიტუტი მდებარეობს ჰაგაში, რომელიც გახლავთ ადმინისტრაციული ცენტრი ნიდერლანდების სამეფოსი. ნიდერლანდების სამეფოს აქვს უცნაური მოწყობითი სტრუქტურა, ან დედაქალაქი არის სხვაგან, ადმინისტრაციული ცენტრი მდებარეობს სხვა ქალაქში. So The Hague is about 60 kilometers from Amsterdam. It's a nice quiet place, so you'll have plenty of time to study and dedicate yourself to your program. And now I'll tell you a little bit more about the institute. ჰაგა მდებარეობს ამსტერდამიდან 60 კილომეტრის დაშორებით. ეს არის პატარა ძმარი ქალაქი, სადაც ხო შესაძლოა მოგეცემა მეტი დრო დაუცმოთ, ბევრი დრო დაუცმოთ თქვენ სწავლა განათლებას და თქვენს მიერ არჩეულ პროგრამას. ეხლა მოგახსენებთ უფრო მეტ ინსტიტუტის შესახებ. The school was started in 1952. And it originally started as a training institute for bureaucrats and people who are interested in administration in developing countries.
ინსტიტუტი დაარსდა 1900 სკოლა უფრო სწორად დაარსდა 1952 წელს და მისი პირველი დანიშნულება გახდათ ტრენინგების უზრუნველყოფა, განვითარება ქვეყანაში მომუშავე საჯარო მოხელეების ბიუროკრატების სასწავლებლად. And our focus of all the programs in our institute is on developing and transitional countries. We get students from all over the world, including advanced industrialized countries, but the programs itself are focused on problems of the global south, as well as problems of the transition countries such as yourselves. უნდა მოგახსენოთ, რომ ყველა პროგრამა, ინსტიტუტის ყველა პროგრამა ძირითადად აქცენტს აკეთებს განვითარებად და ტრანზიციის მყოფ ქვეყნებზე. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ყავს სტუდენტები, სოფლიოს ბევრი თითქმის ყველა ქვეყნიდან, მათ შორის არიან ქვეყნები, რომლებიც განვითარებულები არიან, ინდუსტრიალიზებულები არიან, მაგრამ თვითონ პროგრამების აქცენტი ძირითადად ეთმობა განვითარებად და ტრანზიციის ეტაპზე მყოფ ქვეყანას, როგორც საქართველოს. It is a postgraduate institute, which means we don't have any undergraduate students. We start off with master's programs, and we have about 200 master's students entering every year in various different specializations. We also have a PhD program. At the current time, we have about 60. And throughout the year, we offer a number of postgraduate diploma courses that are short from 2 weeks to 10 weeks of intensive training in one of the specializations that we offer. ასევე უნდა გითხრათ, რომ ჩვენ ინსტიტუტი ძირითადად სთავაზობს დაინტერესებულ მომავალ სტუდენტებს სამაგისტრო პროგრამებს, ანუ ინსტიტუტში არის სწავლება ბაკალავრიატის დონის პროგრამები. დაახლოებით 200 ასეთი პროგრამა არის. 200 programs for 200 students entering. 200 სტუდენტი იწყებს სწავლას ყოველ წელს ინსტიტუტში. გარდა ამისა, ყავთ ასევე 60 დოქტორანტი, ანუ სტუდენტები, რომლებიც გადიან სადოქტორო პროგრამას და გარდა ამისა, ინსტიტუტი ასევე სთავაზობს მოკლებადიან მაგისტრის ხარისხის შემდგომ კურსებს კონკრეტულ სპეციალიზაციაში, კონკრეტულ სპეციალობაში. The programs aren't, especially the master's program, it's not a professional type program like an MBA or a master's in political affairs as you have, or policy studies as you have in the United States. It's more of an academic program, but we do have a very strong focus on application and policy relevance. ეს პროგრამები, რომელსაც ინსტიტუტი სთავაზობს თავის მომავალ სტუდენტებს, არ არის პროფესიული პროგრამები, მაგალითად MBA-ის ტიპის პროგრამები არ არის. ეს არის უფრო აკადემიური პროგრამები, მაგრამ ინსტიტუტი ძალიან დიდ აქცენტს აკეთებს ამ პროგრამების პრაქტიკულ ხასიათზე და რამდენად გამოყენებადია, რამდენად რელევანტურია და რამდენად შეესაბამება ისინი არსებულ პოლიტიკურ მდგომარეობას და კონტექსტს. All right, so these are the different specializations that we have. As you can see, there's quite a few, and I'll briefly go through them one sentence for about each specialization. ეს არის ჩამოთვლილი სპეციალობები, ვიწრო სპეციალობები, რომლებიც ისწავლება ინსტიტუტში, ყველაფერს ხა ჩამოყვები და ორიენტირებით მოგახსენებთ თეორიის შესახებ. Most of the titles are self-evident, but just in case it's not clear. The first one, agriculture and rural development, basically looks at issues related to land, peasants, farming, and rural livelihoods, again in developing countries. რამდენიმე პროგრამის სახელწოდება თავისთავად განმარტავს პროგრამის დასა შინაარსს, მაგრამ შემთხვევაში თუ ნათელი არ არის, მაინც ორი სიტყვით მოგახსენოთ. პირველი ეს არის სოფლის მეურნეობისა და სოფლის განვითარების პროგრამა, რომელიც ძირითადად ეხება მიწებს, ფერმერებს, გლეხებს და საერთოდ განვითარებას ქვეყნებში სოფლის მეურნეობის განვითარების საკითხებს. Children and youth studies looks more at issues with education, issues of child exploitation, child labor, violence-affected youth. All of that has to deal with young people we look at in the children and youth studies program. მეორე პროგრამა, რომელიც არის ბავშვებსა და ახალგაზრდებზე, ძირითადად ეხება ისეთ საკითხებს, როგორიც არის ბავშვთა იძულებითი შრომა, ბავშვთა ტრაფიკინგი, ახალგაზრდობასთან დაკავშირებული სხვადასხვა პრობლემატური საკითხები. Conflict reconstruction and human security looks at societies in conflict. That includes certain areas of Georgia. It also includes the Balkan areas, places in Africa. Unfortunately, there's a lot of conflict in the world, and if you're interested in issues of how conflicts start, how they continue, how they're resolved, post-conflict management, this is the kind of program that would interest you.
მესამე პროგრამა, რომლის სახელწოდება გახლავთ კონფლიქტი, რეკონსტრუქცია და ადამიანის უსაფრთხოება, ეხება მსოფლიოს სხვადასხვა წერტილში მიმდინარე კონფლიქტებს, მაგალითად, ამაში შედის საქართველოს კონკრეტული ქვეყნების გარდაცვლილი ნაწილები, ასევე ბალკანეთის ქვეყნები, აფრიკის ქვეყნები, სამწუხაროდ მსოფლიოში ძალიან ბევრი კონფლიქტური კერა არის და მათვისაც აინტერესებს ის თუ როგორ დაიწყო კონფლიქტი, როგორ ვითარდებოდა და რა გზები არსებობს მათ გადასაჭრელად, შეუძლიათ მიმართონ ამ პროგრამას. The fourth development research is a new master's stream that we started a couple of years ago, and that's oriented towards people who want to do a PhD. So it's more research oriented, more analytic, and you can choose any area in which to specialize, but here what you get is more training in research methods and how to prepare yourselves to start a PhD program. And some of our students in this master's directly go on to do a PhD at our institute, but some of them go into other institutes also. ესე იგი მე-4 ეს გახლავთ განვითარებასთან დაკავშირებული საკითხების კვლევა, ეს არის ასე ვთქვათ სადოქტორო დოქტორატურისთვის მოსამზადებელი პროგრამა, რომელიც მისნად ისახავს უფრო მეტ კონცენტრაციას და აქცენტს კვლევით უნარ ჩვევებზე. სხვა შეგიძლიათ აირჩიოთ რომელიმე სპეციალობა, რომელიმე ვიწრო სპეციალიზაცია, მაგრამ განსაკუთრებული ყურადღება ამ პროგრამაში ეთმობა სწორედ მკვლევარისთვის საჭირო უნარჩვევების განვითარებას. ხშირ შემთხვევაში ხდება ისე, რომ როცა ამ კურსგადვიან სტუდენტები რჩებიან ინსტიტუტშივე დააგრძელებენ დოქტორატურაში სწავლას, მაგრამ ასევე შეგიძლიათ აირჩიოთ სხვა უნივერსიტეტს და იქ გააგრძელოთ დოქტორატურაში სწავლა. For those of you who want a more traditional economics approach, economics and development is the program because it is taught by economists using standard classical econometric techniques, but again with a view towards the problems in developing economies. შემდეგი ეს არის განვითარების ეკონომიკა. ეს არის ტრადიციული ორთოდოქსული ეკონომიკა, რომელსაც ასწავლიან ეკონომისტები და სპეციალისტები ამ სფეროში. ისევ და ისევ ეს ეხება ეკონომიკურ საკითხებს, რომელიც მწვავედ დგას განვითარებად ქვეყნებში. It's not a neoliberal kind of economics program. It is more progressive, but it is you do have to have a good, solid understanding of math and stats if you want to. ეს არის პრაქტიკული გაგებით ეკონომიკა, ეს არის ახალი პროგრესული და ახალი მიმდინარეობა. ამ იმისათვის, რომ ამ პროგრამას ისწავლოთ, და საჭიროა გქონდეთ ძალიან მყარი საფუძვლები ეკონომიკაში. Okay, the next one, environment and sustainable development, is fairly self-explanatory. It deals with issues of pollution, natural resource management, conservation, things like that. შემდეგ ის არის გარემოსა და მდგრადი განვითარების პროგრამა, რომელიც ძალიან თვითონ ის პრინციპში სახელწოდება ამ პროგრამის შინაარს. ეს არის პროგრამა, რომელიც ეხება გარემოსა დაკავშირებულ საკითხებს, დაბინძურებას, კონსერვაციას, ბუნებისთან დაკავშირებულ საკითხებს. Governance and democracy really deals with societies that, for most part, are technically democratic, but then have issues about representation of different classes within the democratic setup. So this program focuses on issues of power within societies and how more participatory democracy can be brought about in developing and transitional countries. შემდეგი ეს არის მართლობა და დემოკრატია, რომელიც პრინციპში ეხება ისეთ ქვეყნებს, სადაც რომლებიც თეორიულად პრაქტიკულად დემოკრატიულები არიან, მაგრამ მაინც გააჩნიათ გარკვეული პრობლემები წარმომადგენლობასთან დაკავშირებით და ეს პროგრამა სწორედ უყურებს თუ როგორ შეიძლება განვითარდეს მონაწილეობითი დემოკრატია განვითარება და ტრანზიციის ეტაპზე ფაზაში მყოფ ქვეყნებში. Human rights and social justice, again, it's fairly self-explanatory. We look at here about human rights violations in developing and transitional societies, issues of minorities. Also, it has a bit of overlap with conflict and human security because, of course, when you have conflict, there's a lot of human rights abuses. So it's similar in that sense. შემდეგ ეს ადამიანის უფლებები, განვითარება და სოციალური თანასწორობა, სოციალური სამართალი, უпростоრად ეს ძირითადად ეხება ადამიანის უფლებასთან დაკავშირებულ პრობლემებს, განვითარება და ტრანზიციის ეტაპზე მყოფ ქვეყნებში, თუმცა არსებობს რამდენიმე გადაკვეთის წერტილი კონფლიქტოლოგიასთან, აი ეს მესამე პროგრამა, რომელიც არის ჩამოთვლილი ნუსხაში, რადგან მოგეხსენებათ, სადაც კონფლიქტია და ადამიანის უსაფრთხოების პრობლემები, იქ დგება ასევე ადამიანის უფლებათა დაცვასთან დაკავშირებული problems.
International political economy and development takes a more academic approach to issues of power within society, which is what political economy focuses on. შემდეგი ესახლავს საერთაშორისო პოლიტიკური ეკონომია და განვითარება, ძირითადი აქცენტი კეთდება ძალაუფლების გადანაწილებაზე საზოგადოებაში, იმიტომ რომ ეს არის ძირეული საკითხი, რომელიც არის პოლიტიკური ეკონომიკის ცენტრში. Local development strategies look at techniques and measures that you can take to develop a particular region. So instead of looking at a national level, you focus on a particular region and see what are its assets, what are its liabilities, what is the potential in that region, and then you look at what are the potential strategies that can help increase economic activity in that region. So that's what local development strategies will focus on. ადგილობრივი განვითარების სტრატეგია უყურებს არა ცენტრალურ დონეზე ქვეყნის მთლიან განვითარებას, არამედ კონკრეტული რეგიონების განვითარებას, აფასებს რა რესურსები და რა პოტენციალი გააჩნია კონკრეტულ რეგიონს და შემდეგ იმუშავებს იმ სტრატეგიებზე, რომლებაც შესაძლოა და სავარაუდოდ რომლებიც გამოიწვევენ ამ რეგიონის განვითარებას და ეკონომიკური ეფექტიანობისა და ეფექტურობის გაზრდას. And the next two concentrations look more upon how to increase the welfare and what are the reasons of persistent poverty. So how to increase welfare for people within societies, and then to understand why they're poor, whether it's a structural issue, whether it's a personal issue, whether it's an opportunity issue, things like that. We put that in poverty studies. შემდეგი ორი, რომელსაც ქვია მოსახლეობა, სიღარიბე და სოციალური განვითარება და შემდგომ სიღარიბეზე დაკავშირებული საკითხების კვლევა და პოლიტიკის ანალიზი, ძირითადად უყურებს სიღარიბესთან დაკავშირებულ პრობლემებს, იკვლევს იმ ძირითად გამომწვევებს, რომლის გამოც ქვეყანაში პერსისტირებს, ანუ მუდმივად სიღარიბესთან ციკლური ხასიათი და შემდეგ იკვლევს, რა შეიძლება რისგან შეიძლება მომდინარეობდეს სიღარიბესთან დაკავშირებული პრობლემები, არის ეს საზოგადოების აღლევება, ეს არის სისტემური პრობლემები, სტრუქტურული პრობლემები და ასე შემდეგ. Public policy and management is very similar to a traditional policy studies school or a public affairs school. Here we look at issues of how policy is analyzed, how policy is decided upon, implemented, various issues of governance. So it's a rather broad program that looks at all issues related to governing a particular region or country, or even looking at how non-government actors define, develop, and implement policy. შემდეგ ეს საჯარო პოლიტიკა და მართვა საკმაოდ ფართო პროგრამაა. ამის ეკვივალენტი გახლავთ პოლიტიკის სწავლებანი, ესეთი პროგრამა, ასეთ სახელწოდებით. ძირითადად უყურებს საჯარო მართვასთან, საზოგადოებრივ მართვასთან დაკავშირებულ საკითხებს, არა მხოლოდ სახელმწიფო მართვასთან დაკავშირებულ საკითხებს, არამედ არასამთავრობო აქტორების მიერ პოლიტიკის შემუშავების გზებს და საკითხებს. Women, gender, and development looks more specifically at the issues, especially of women's rights and women's participation in the economy, their structural position within societies, and of course the relationship of gendered relationship within communities, within societies and countries. შემდეგ ეს არის ქალები, გენდერი და განვითარება, რომელიც უშუალოდ რომლის ძირითადი შესასწავლის საგანი არის ქალთა უფლებები, ასევე ეს ამ პროგრამაში ისწავლება რა ურთიერთობები არსებობს სხვადასხვა სქესებს შორის კონკრეტულ საზოგადოებებში და კონკრეტულ თემებში, რა როლი უკავიათ ქალებს ეკონომიკაში და სტრუქტურული პოზიცია უკავიათ მათ ეკონომიკაში. And finally, work employment and globalization. It's fairly obvious. We're looking at issues about transnational migration of labor, economic opportunities, how globalization affects local employment patterns and opportunities. So if you're interested in things like that, then this would be your concentration. ბოლო პროგრამა ეს არის დასაქმება, სამუშაო დასაქმება და გლობალიზაცია. პრინციპში საკმაოდ ნათლად გამოხატავს რა შეიძლება იყოს ამ პროგრამის შინაარსი. ეს ძირითადად უყურებს პროგრამა ძირითადად უყურებს საკითხებს, რომელიც დაკავშირებულია გლობალიზაციის გავლენასთან, ადგილობრივ დონეზე და დასაქმებასთან.
More information is available on our website, so you can consult it if you're interested in a particular program, look more into it. The courses are available online. The course descriptions are available online as well as faculty profiles, so you can get to see where the different faculty has received their training and what kind of research they focus on. სიღრმისეული ინფორმაცია შეგიძლიათ ეწვიოთ ინსტიტუტის ვებგვერდს, რომელზეც განთავსებული არის დაწვრილებითი აღწერილობა თითოეული პროგრამისა, პროფაილები ცოტა პროგრამისა და დაინტერესების შემთხვევაში შეგიძლიათ ინფორმაცია შეიცვალოთ. We're in the process of a little reorganization at the Institute, so all of these different concentrations will be grouped in 5 different majors. The website will reflect that in a few months. So when you go over there, you will find 5 different majors, and then you can click on them to find out what kinds of concentrations are under that major. ინსტიტუტი გადის ორგანიზაციულ ცვლილებას, ორგანიზაციას გადის უბრალოდ, ასე რომ ყველა ეს პროგრამები დაჯგუფებულია 5 ძირითად მიმართულებებში, ასე რომ შევხვდით ვებსაიტზე, ნახავთ რომ 5 თავარი მიმართულება არის და შემდეგ შეგიძლიათ თითოეულ მათგანის ქვეშ ნახოთ რა არის ჩამოწერილი და რა არის პროგრამები. The program lasts for about 1.5 years. You start in September and you end in December of the following year. The first 1 year basically in the fall and then the spring is devoted to classes, academic training, and after that you go on to do your field research. For most of you, you take off sometime in July and August to do research for your thesis, and then from August to November you prepare your master's thesis, or what we call research paper, and then you're free to have a month in the Netherlands to enjoy yourselves while we grade it. პროგრამები გრძელდება წელიწად ნახევარი, იწყება სექტემბრიდან და მთავრდება მომდევნო წლის დეკემბერში. ძირითადი დრო ანუ ეს არის შემოდგომი და გაზაფხული შეგიძლიათ ეთმობა აკადემიურ პროგრამას, ანუ ლექციები ექნება და სემინარები ექნება კლასები, ასე ვთქვათ, უნივერსიტეტში. შემდეგ უკვე იწყებთ კონკრეტულ კვლევას, ირჩევთ საგანს. შეიძლება სხვადასხვა ქვეყანაში გააკეთოთ ეს და შემდეგ უკვე სექტემბრიდან იწყებთ თქვენი დისერტაციის, ანუ როგორც საკვლევი თემის, არ ვიცი როგორ არის ქართულად დამებიდებოდში, წერას და შემდეგ უკვე გაქვთ ერთი თავისუფალი წვე, რომ მინავარდოთ ხორონდიაში, სანამ თქვენ შეგვეცებაზე წვები მიგდებთ. If you are interested in applying, all of you should have completed your bachelor's degree. We generally take students who've done a bachelor's degree in social science, but that's not necessarily the case. It's not if you do something in natural science or any other field. You can also apply for a waiver of the social science requirements. You should be a good student. The score on this English language test should be 6.5. I've never taken it myself, so I'm not quite sure how difficult it is. The tuition is about 12,500 euros. As Lika's already mentioned, there's a number of scholarship opportunities. And if you're self-paying, you often get a discount, maybe a 50% discount. So do look into it in terms of scholarships and in terms of receiving a subsidy. Yourself what? Financially. I can pay yourself. Okay. მოკლედ იმისთვის რომ ჩააბაროთ და მიმართოთ ინსტიტუტს თქვენი განცხადებით, თქვენ გქონდეთ ასრულებული ბაკალავრიატის პროგრამა. უმეტესი ჩვენი სტუდენტები და უმეტეს ჩვენი სტუდენტები დამთავრებული აქვს სოციალურ მეცნიერებებში, მოპოვებული ბაკალავრის ხარისხის სოციალურ მეცნიერებებში, მაგრამ ეს არ არის ყოველთვის სამოძებნო, შეიძლება იყოს ბუნებისმეტყველო დამთავრებული ქონდეს საბუნებისმეტყველო რომელიმე სპეციალისტი, მაგრამ მაინც მიმართოთ, უბრალოდ თქვენ მოიშვათ თქვენ არ აქვს დამთავრებული რომელიმე სპეციალიზაცია, რომელიმე პროგრამა არ აქვს გავლილი სოციალური მეცნიერებები და უნდა იყოს კარგი სტუდენტები, უნდა ჩააბაროთ IELTS-ის დამოსვა, რომელიც მინიმალური განსვლელი წლა გახლავთ ინსტიტუტის 6.5, მეტად არ ჩამებარები არასდროს და ვერ გეტყვით რამდენად თულია, თუ გაინტერესებს მოგახსენებთ რამდენად თულია და გეტყვით რომ არ არის თული. სწავლის გადასახადი არის 12,500 ევრო, მაგრამ არსებობს როგორც ნიკამ მოგახსენებთ სხვადასხვა სტიპენდიის, სხვადასხვა წყაროები და წრეები და საშუალებები. თუ თქვენ თვითონვე აფინანსებთ საკუთარ თავს, როგორც წესი იღებთ ხოლმე ფარდაგირებას, დისკაუნტს, ხანდახან 50%-ის ზენობითაც და ვებსაიტზევე მოცემული არის გაწვრილებითი ინფორმაცია სტიპენდიების, სხვადასხვა სტიპენდიების შესახებ. I've already said it's located in The Hague. It's a quite peaceful, lovely little town
in Holland, and it's very centrally located, so on weekends and on breaks you can always run off to Paris or Berlin. So Holland is a good place to be based if you want to explore Europe. As you saw a picture on the first slide, that's our building. We don't have to go back there. And we don't have to go back there. Okay. That's the building. All of our offices and classrooms are in that building, and on the right side of the building is the hostel. We have a couple of hostels. One of the large ones are right next to it, and there's a couple of smaller ones. If you want to separate yourself from the institute, there's one close to the beach, as well as one in the city center. როგორც უკვე მოგახსენეთ, ინსტიტუტი მდებარეობს სააგარში, რომელიც კიდევ ერთხელ აღნიშნავს, რომ არის პატარა და ნარი ქალაქი, რომელსაც აქვს გადასარევი ადგილმდებარეობა, ასე რომ თუ გნებავთ შაბათ-კვირას სადმე ევროპაში, ასე რომ მაგალითად პარიზში, ეს არის ძალიან ხელსაყრელი, ძალიან ხელსაყრელი ამ მდებარეობა ამისთვის. საერთოდ მთელი აკადემიური პერსონალი და აუდიტორიები განლაგებულია და განთავსებულია ერთ შენობაში. უნივერსიტეტის გვერდით მდებარეობს სტუდენტური საცხოვრებელი, უბრალოდ უნივერსიტეტის გვერდზე მდებარეობს მარჯვენა მხარეს სპორტები, სხვა ერთ-ერთი საცხოვრებელი, მაგრამ თუ გნებავთ მაინამაინც რომ უნივერსიტეტისგან იყოთ მოშორებული, შეგიძლიათ რომელიმე სამი აქვს ამგვარი სულ საცხოვრებელი, ერთ-ერთი მდებარეობს სანაპიროსთან ახლოს, შეგიძლიათ გაიჭიოთ, თუ გინდათ რომ შორს იყოს ის და დაუსვათ. ერთ-ერთი დედოფლის სასახლის გვერდი. და ერთ-ერთი აგერ So one of them is next to the Great Palace. ანუ დედოფლის მეზობელი. No. So they're not No, that was the old building. She threw us out. About our students, this is the division. I'm not quite sure whether the Georgians are, we have a few Georgian students, and I'm not quite sure if our office puts them in Asia or in Europe. You can find out when you get there. But about 40% of our students come from Asia, India, Indonesia, Malaysia, China, these are the countries, and the Philippines. These often send quite a few students, but we have students also from places like Kazakhstan, Uzbekistan, all of the former Soviet Union. About 35% of our students come from Africa, so Asia and Africa will make up the bulk of our student body, because of course most of the developing countries are located there. We have another 13% from Latin America, which is Mexico down south all the way to Argentina, and about 12% from the advanced industrialized countries, basically the USA, Canada, and Western Europe. Most of them are, say, about 25 to 35 years old. All of them have had a little bit of work experience after their bachelor's degree. Very few come directly after their bachelor's degree. And we get a number of people on deputization from their governments. ეხლა გადაადგილება სტუდენტების, აქ უნდა აღინიშნოს, რომ რამდენიმე ქართველი სტუდენტი ყავს, მაგრამ სხვა დარწმუნებული არ ვარ, საით არიან მოხდულები, საით მოახერხებს პრივატიზაციამ აზიაში თუ ევროპაში. მოკლედ 40% არის აზიიდან, მისთვის ქვეყნებიდან, როგორც არის ინდონეზია, მალაიზია, ფილიპინები დაგზავნიან საკმაოდ ბევრ სტუდენტებს. თუმცა ყირგიზსტანი, ყაზახეთი და ესეთი ქვეყნებიდანაც არიან, 35% არის აფრიკიდან, ასე რომ აზია-აფრიკა შეადგენს ბირთვს ჩვენი სტუდენტებისას. 13% არის ლათინურამერიკა, რომელიც არის ქვეყნები მექსიკიდან მოყოლებული და მის სამხრეთით ქვემოთ არგენტინამდე, 12% არიან ამერიკიდან, კანადიდან და დანარჩენი ევროპიდან. ძირითადად არიან ახალგაზრდა პროფესიონალები, რომელთა ასაკი მერყეობს 25-35 წლამდე და მათ როგორც წესი აქვთ მცირე პროფესიული გამოცდილება ბაკალავრიატის დასრულების შემდეგ. The other special attractive feature of our institute is that it's very international, not just in terms of its students, but also in terms of the academic staff. Most of our faculty is from outside the Netherlands, so we have a very global perspective, and the individual faculty members themselves have a lot of international exposure. For example, I myself grew up in India, I did all my academic training in the United States, I do my research in Brazil, and I teach in Europe, so that's the kind of profile that you get. So what's good about this is you can relate your studies to almost anywhere in the world. ერთი კიდევ მიმზიდველი მახასიათებელი ამ ინსტიტუტის გახლავთ ის, რომ ესე იგი
ძალიან საერთაშორისო მარტო სტუდენტები კი არა პროფესორებიდან, არამედ აკადემიური პერსონალიც 60% დაახლოებით პროფესორ-მასწავლებლების არ არიან ფოვეთის მოქალაქეები და ძალიან საინტერესოს ხდის სწავლას ინსტიტუტში. რომ მოგახსოვოთ მაგალითად ვეპირადად გავიზარდე ინდოეთშიო, შემდეგ აკადემიური განათლება მიიღო ამერიკის შეერთებულ შტატებში, გააკეთა კვლევა ბრაზილიაში, ასწავლის ევროპაში, ასე რომ ძალიან საინტერესო არის ამ ინსტიტუტში სწავლა და რაც არ უნდა ისწავლოთ, ყოველთვის მოიძებნება მსოფლიოს ისეთი ადგილი, სადაც თქვენ შეძლებთ ამ თქვენი მიღებული განათლების გამოყენებას. It's pretty easy to live in The Hague. It's a very well-organized university and a very well-organized country. We'll get you, the administrative staff will help you get your visa and all of the other logistical arrangements. You have housing in ISS hostels, so you don't have to worry about trying to find an apartment. Some of you require some remedial courses in English or math that is also available. And ISS was recently awarded this Orange Carpet Award for being one of the best Dutch institutes as far as hosting international students goes. So it's a place where you'll feel comfortable. ძალიან ორგანიზებული და მოწესრიგებულია ყველაფერი ამ ქალაქში. უნივერსიტეტის ადმინისტრაცია იზრუნებს ლამხნით ახსნენ აეროპორტში შემოგზადებით და მიგიყვანონ დანიშნულების ადგილამდე. ასევე ადმინისტრაცია დაგეხმარებათ მოაგვაროთ მიწასთან დაკავშირებული პროცედურები, ასევე საზღვასთან დაკავშირებული საკითხები და გახსნათ საბადო ანგარიშები. არ მოგიწევთ ზარდი და ზრუნვა საცხოვრებელ ადგილზე, რაც როგორც მოგახსენეთ, საცხოვრებელი მდებარეობს უნივერსიტეტთან. გარდა ამისა, სტუდენტთა კონსულტაციები, ასე ვთქვათ, დამხმარე კურსები აქვს. სტიპენდიას იღებს, საერთოდ შეგვიძლია scholarship and then ანუ ეს როცა მასიური ნაცვლად საცხოვრებელს და თვითონ უნივერსიტეტის კაფეტერია, რომელიც ძალიანია, ანუ ძალიან გარდა ამისა, თუ დახმარება გჭირდება აკადემიურ გამომწვევად და შეიძლება შეკითხების შემდეგ აკადემიურ უნარჩვევებში, მაგალითად ინგლისურში, მათემატიკაში გჭირდება დახმარება უნივერსიტეტი ამასაც უზრუნველყოფს და გარდა ამისა, ინსტიტუტი გახლავთ ნარინჯისფერი ხალიჩის ჯილდოს პირველი მფლობელი, რომელიც გადაეცა ინსტიტუტს საერთაშორისო სტუდენტების საუკეთესო დახვედრისა და მეხეებისთვის. It's called the orange carpet because orange is the national color of Holland. ნარინჯისფერი და მოგვეხსენება ნარინჯისფერი გახლავთ ჰოლანდიის ეროვნული ფერი. Okay. We have various facilities to make your life comfortable, visitor accommodation, wireless network, etc. There's a library. I think Osman was mentioning that even he went to the library, so we have about 100,000 books, lots of journals, but these days, of course, most people access the journals electronically through their computers. But in case you like to flip through paper, that's also available. Institute გააჩნია სხვადასხვა დამხმარე საშუალებები, შეგვიძლია სტუდენტების ცხოვრება გახადოს კომფორტული, ასწავლო გითხრათ, რომ ბიბლიოთეკაც აქვს ინსტიტუტს, საკმაოდ კარგია, ასეთასთან მედიცინა და ჟურნალები, მაგრამ მოგეხსენებათ უკვე დღევანდელ სტუდენტების უმეტესობა ამჯობინებს, რომ ელექტრონული ფორმით მიიღოს ჟურნალები, მაგრამ თუ თქვენ გსურთ, რომ მაინც წიგნები გადაგცილოთ და ხსიანურებს ეს პროცესი, მაგის საშუალებაც არის ინსტიტუტში. We have career support also. Most of our students do go back to their countries to work. Some of them stay on in Holland, but very few. And some of them get jobs with international organizations. So we have Nepali students working in the United States, and American students working in Africa. So it is a very international network. And that's one of the main benefits of studying at ISS is that you will make through your colleagues, through your fellow students, this international network. So if you like traveling, you'll always have a place to stay anywhere, almost anywhere in the world that you go to. მოგეხსენებათ, ჩვენი სტუდენტების უმეტესობა ბრუნდება მშობლიურ თავის საკუთარ ქვეყანაში, თუმცა არიან იშვიათი გამოგონებები, რომლებიც დამთავრების შემდეგ რჩებიან და მუშაობას განაგრძობენ ხოლმე ნიდერლანდების სამეფოს ჰოლანდიაში, ან იწყებენ მუშაობას სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციებისთვის, მაგალითად თამყავს ნეპალელი, ყავდა ნეპალელი სტუდენტი, რომელიც ახლა ამერიკის მთავრობისთვის მუშაობს და ამერიკელი, რომელიც აფრიკაში, ნეპალში მუშაობს, ამიტომ ერთ-ერთი კიდევ ძალიან დიდი მიზიდველი თვისება ეს არის პარტნიორობის და ანუ
პარტნიორობის ალბათ ხო მეგობრების შეძენის ძალიან დიდი საშუალება, ამიტომ თუ მოგზაურობა გიყვართ, სადაც არ უნდა სოფლის ნებისმიერ ქვეყანაში ერთში თქვენ დასარჩენი ადგილი ყოველთვის გეცნებათ იქ შეძენილი მეგობრების წყალობით. Alumni per region basically reflects our current student body, so most of them from Africa and Asia, and of course a few from Europe, South America, and North America. Საჩიეხება კურსდამთავრებულების დაყოფა, პროფესიული დაყოფა ასახავს პროცედურული მაჩვენებელი გითხარი ჩვენი სტუდენტების დაყოფისა, 90% არის ევროპიდან, ჩრდილოეთ ამერიკიდან არის 2%, სამხრეთ ამერიკიდან 11%. აზიისა და ავსტრალიის კუნძულებიდან 41% და აფრიკიდან 40%. Any other information is available on our website. So I'll stop here, and if you have any questions, I'd be happy to address them. Ყველა სხვა დანარჩენი მომენტების ინფორმაცია განთავსებულია ინსტიტუტის ვებგვერდზე. თუ რამე დაგვიჭიროთ კითხვები გააქვს მის გამონების კითხვებს. კითხვები თუ არ არის თავგუგუმინეს ქონა. Whenever a student is enrolled, after student is enrolled, should he or she apply for a scholarship afterwards, or No, it's before you. Yes. No. Actually, it's different. You have to get first. You have to. Well, I mean, you get your admission first, but it's part of the pre-enrollment stage. So you get your admission, and then you apply for various scholarships. წინასწარი ხარისხის პროცედურის ნაწილი ჯერ მიღებთ თანხმოვანს უნივერსიტეტზე და შემდეგ უკვე აბსოლუტი და განიხილავთ პროცედურის სხვადასხვა შეფერილობას. some scholarships შესაძლოა ინფორმაცია ამოვისაი. Information and scholarship is on the Yeah, there's a lot of information on the website, and of course Lisa knows more that she's gone through the process, but you will get the information on the website. პრაქტიკას პრაქტიკული გამოცდილება გააჩნია, იმიტომ რომ თელის პროცედურა მას გაიარა თავიდან ბოლომდე, მაგრამ ეს დეტალური ინფორმაცია ახლა განთავსებულია ინსტიტუტის ვებგვერდზე. მაგრამ ჰოლანდიისთვის განსაკუთრებული, აი ყველა საერთაშორისო სტუდენტებისთვის ეს არის NUFIC NL, რომელიც ანუ ყველაზე უფრო კარგი, იმიტომ რომ ამ თვითონ ორგანიზაცია არა მარტო სტიპენდიის მოპოვებაში გეხმარება და შეიძლება მიიღო არა მარტო თქვა საგარეო საქმეთა სამინისტროს სტიპენდია, არამედ გეხმარება ჩამოწერილი აქვს აბსოლუტურად მთელი ჰოლანდიის ყველა უნივერსიტეტს რა პროგრამები აქვს, როდის აქვს დედლაინები მიღების, თქვა პირველად მიღება რომ გააკეთო, მე რომ სტიპენდიას შეეტანო, ამიტომ NUFIC NL არის ყველაზე საუკეთესო საერთაშორისო სტუდენტებისთვის და ქართველებისთვის. კი, მე actually part of Hollandia's practice So the question is whether it's only Holland, the Netherlands, they have to solve for what about other countries, maybe US? România și-a mătat de văză la აი, ვსაუბრეთ, თქვენ თავიდან არ ყავით? ხო, არა, ვისაუბრეთ, რომ არსებობს გასვლითი პროგრამები ბრიტანეთში, არსებობს შეერთებულ შტატებში, რომელზეც ვისაუბრეთ, რომ არის გასვლითი პროგრამები, ერთ-ერთი ყველაზე დიდი შეერთებულ შტატებში, ეს არის მასკის პროგრამა, რომელზეც შეგიძლიათ შეიტანოთ საბუთეები, 2 ნოემბრამდე არის დედლაინი. Do you have any employment schemes or scholarships for students in the year students, not just graduating? Some of our students do get internships with local organizations, depending on their interest. Once you start, after your first few months, when you get familiar with what kind of course or what kind of internship you want, then you can talk to one of your academic advisors, and he or she can link you up with some local organization that's looking for internship. And we do have about 10-20 students doing internships at any given time. დაახლოებით 10-12 სტუდენტი გადის სტაჟიორად მუშაობენ კონკრეტულ დროს. უბრალოდ პროცედურა ესეთი არის. რაღაცა რამდენიმე თვის შემდეგ, როცა გაიცნობთ და შეეჩვევით გარემოს და განსაზღვროთ კონკრეტულად რა საკითხები გაინტერესებთ, დაელაპარაკებთ თქვენ სუპერვაიზორს, ანუ თქვენს ხელმძღვანელს
აი ამ ინტერესის სფეროების შესახებ და ის დაგაკავშირებთ ალბათ სავარაუდოდ ადგილობრივ ორგანიზაციასთან, სადაც გაქვთ მუშაობის, ანუ შეიძლება ის იყოს So they are basically paid or unpaid. They're supposed to live on it. უმეტესად შემთხვევაში ეს არის განმთავრებადი სამუშაო ადგილობრივ ორგანიზაციასთან. არსებობს კიდევ დავამატებდი თვითონ უნივერსიტეტში ძალიან ცოტა ადგილი ეს არის სტუდენტები მუშაობენ ბიბლიოთეკაში. ან აქვთ ასევე წიგნების მაღაზიაში შეიძლება. მაგრამ ეს არის ჩვეულებრივ 4-5 სტუდენტი, რომელთ მეტი არ ჭირდებათ. შესაბამისად, ხა 200 სტუდენტი რო არის, თითქმის ძალიან შეზღუდული ადგილები. გარდა ამისა, როგორც უნდა თქვა, შეიძლება ჰაგა არის საერთაშორისო ორგანიზაციების დედაქალაქი შეიძლება ვთქვათ. ყველანაირი სასამართლო, ყველანაირი რაღაც ყველა გაეროს ყველა ოფისი აქვს წარმომადგენლობა, იმდენად ანუ მთლიანად მთელი ქალაქი არის საერთაშორისო ორგანიზაციები და ძალიან მარტივია ინტერნობის გაკეთება რომელიმე ორგანიზაციაში, უბრალოდ ახაც რაღაც ცოტა ადრე უნდა დაიჭიროთ ადარიგი. გარდა ამისა, არიან სტუდენტები, რომლებსაც ვთქვათ, განსაკუთრებით ისინი, რომლებიც თვითდაფინანსებით არიან. აქვთ პროგრამები და ხშირად ვთქვათ ბარში მუშაობენ, სადმე მუშაობენ, ანუ ესეთი ან რესტორანში ესეთი სამუშაოები არის, ან ბეიბისითერობა, იმიტომ რომ ძალიან საერთაშორისო ქალაქი როა, ძალიან ბევრი ინგლისურენოვანი ოჯახია და შესაბამისად ამ მხრივად შეგიძლია რაღაც დამატებითი შემოსავალი კონდეს. გამოცდები წერითი, არც ერთი გამოცდა არ არის ზეპირე. ყველა გამოცდა წერითი. ტესტური არ არის. მარტო მე რაც სწავლობდი მთელი წელწადნახევარში მარტო ერთი საგანი იყო, რომელიც ტესტი იყო. დანარჩენი არის, უნდა დაზუსტე დაწერო. მოგდის რამდენიმე ყველა საგანში არის რაღაც, ვთქვათ, 5 საკითხი, 5-დან 3 საკითხი უნდა დაწერო. იქ უნდა დაჭრე, დაწერო. ტელეფონსაც ვერ შეიტან, ვერაფერს გაქვს უფლება მხოლოდ შეიტანო პასტა. მეც არაფერი. დიდ დარბაზში ტარდება გამოცდები. მე ვისწავლე საჯარო პოლიტიკა და მართვა. ეგ ადამიანის უფლებები და სამართალს ზოგადად საერთაშორისო სამართლის უთხრით ეხება თუ სპეციფიკურად ეკონომიკის მთელი უნივერსიტეტის სპეციფიკა, ალბათ მე სუნილი დამატებს, მაგრამ მთელი უნივერსიტეტის სპეციფიკა არის ძალიან საერთაშორისო, როგორც ძალიან საერთაშორისო, ამიტომ უფრო მეტად არის საერთაშორისო სამართალზე დაყრდნობით და ძალიან ხშირი არის თვითონ ადამიანის უფლებების სტუდენტებს ძალიან ხშირი ვიზიტები აქვს თვითონ იმაში საერთაშორისო სასამართლოში, აგის საერთაშორისო სასამართლოში, ასევე იუგოსლავიის სისხლის კრიმინალური სასამართლოც იქ არის, ძალიან ხშირი აქვს ურთიერთობა მასთან და თვითონ ამ ფაკულტეტის სტუდენტებს შეუძლიათ გამოიყენონ კიდევაც ბიბლიოთეკა, აი ამ საერთაშორისო ჰაგის საერთაშორისო სასამართლოს ბიბლიოთეკის გამოყენების უფლებაც აქვს. სუნილმა დაადასტურა და თქვა რომ საერთაშორისო მიდგომას ყენებენ. მოკლედ თუ ერთადერთი ჩემი შეჯამება ამ ჩვენი მთელი ამ აქ მოსვლისა არის ის, რომ დღესდღეობით საქართველოში ძალიან ფასობს და უფრო ფასობს დასავლური განათლება. და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ძალიან კარგი იქნება, რომ რაც უფრო მეტი სტუდენტი შეძლებს, ანუ როდესაც გაქვს ამ შესაძლებლობა და მით უმეტეს ამ ეტაპზე საქართველოში არის ამ შესაძლებლობა, მართალია კლებულობს, მაგალითად ჰოლანდიაში ნელ-ნელა კლებულობს ქართველების დაფინანსება, რაღაც ითვლება, რომ ქვეყანა ნელ-ნელა ვითარდება, მაგრამ სანამ ჯერ კიდევ არის ამ შესაძლებლობა, თქვა ჩემი პირადი რჩევა არის ხოლმე ყოველთვის, რომ კარგია რომ სანამ არის ეს შესაძლებლობა განსაკუთრებით დაფინანსების წყაროები, რომ გამოიყენო და ძალიან დიდი გამოცდილება. და ეს შეხვედრა სწორედ ამისთვის იყო, რომ ანუ მთელი იდეა ყოველი ამ შეხვედრის იყო გაგვეცნო ის გამოცდილება, რაც ჩვენ გვაქვს და ასევე ის ეგ გამოიყენოთ თქვენი სწავლის გაგრძელებაში. ასევე გვინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადოთ თავისუფალ ჟურნალისტთა სახლს, ასევე პრეს კაფეს იმისთვის, რომ მოგვცა შესაძლებლობა, რომ დღეს თქვენ შეხვედროდეთ. და ეს სწავლა განსხვავდება ამ უნივერსიტეტში 12500 евро ეს არის სწავლის საფასური, მაგრამ ასევე გჭირდება საცხოვრებელი და ჩვეულებრივ, როდესაც სტიპენდიას იღებ, საშუალოდ ითხოვ 24000 ევროს. წელიწად ნახევარი სექტემბრიდან მეორე წლის დეკემბრამდე. და თუ მოხდეს რომ წელიწადში კარგად ჩავაბარე რა ხდება? ანუ სწავლის დრო ვერ, ან სწავლისას ვერ აბარებ გამოცდა. Also, es ist Sünil. What will happen to the
What will happen to you if you fail your exam? We will send you to Siberia. But you get a chance to retake your exam once in case you fail it, and then if you continue to fail, then we give you a certificate of attendance and send you home without a diploma. ეს იმის ამჟამად რომელიც გამოიყენა და ძალიან შეიძლება სოფაკურები ნახავთ სხვა ქვეყანა უფრო მეტია საქართველოსთან რაღაც მედირადაც საჯარო პოლიტიკაზე მასშტაბით რომელიც უფრო მეტად ქართულებს დამთავრებულია მაგრამ ეს ქართველები არიან რომელიც სწავლობენ კონფლიქტებს და ადამიანის უფლებებს ქართველებს იქნება ამ პროგრამის შეჩება მაგრამ ძალიან ბევრი ახალ ინდოეთის ისეთი რეგიონებიდან სადაც სოფლები უფრო არის ისინი უფრო ირჩევენ სოფლის განვითარების პროგრამებს იმით ამისაც განაძლიერებს ზოგადად უნივერსიტეტი იძლევა მაგისტრატურას განვითარების საკითხებში. მე გამშობ განვითარების საკითხებში და ნაწილობრივ საჯარო პოლიტიკის განვითარებას. ტურიზმი ნაკლებად. მოდით მიკროფონში რომ დასვათ კითხვები. კარგი რომ ხმა გავიშ. მათ ჩავარების შემდეგ რო გადაწყდება რომ ჩავარებად მე ირჩევ მიმართულებას. თუ წინასწარ უნივერსიტეტზე იგივეა. არა, ამ უნივერსიტეტებში ეს განსაზღვრულია. ირჩევ რომელი ფაკულტეტი, მაგრამ ამასთან ამ უნივერსიტეტში მიღებულ შეერთებაში ირჩევ ფაკულტეტი. ამ თქვათ, რამდენიც იქნება მოთხოვნა იმ ფაკულტეტზე, იმის მიხედვით მოხდება ეს. რომელი გამოსტაბარდება აი მასთან ერთად აი არ ჯიმაძე როგორც საუბრობს რომ გარდა შეერთებულ უნივერსიტეტებში ახალ ვარდება. ანუ ამ ბაგაჟის გარეშე იყო. ჯიმაძის გარეშე. თონე უნდა იყოს. მაგრამ მაშინ მივიდით რომ როდესაც გარდა საფუძველს გავიგებთ რაღაც მასეგრავის კარაკარაკის გავიგებთ რომ მერიდორიკ კოდ ეკონომიკის ფაკულტეტზე ძალიან შეიტანებენ ეკონომიკის და რაღაც ადეკვატის სხვადასხვა მეთოდებს. რომელიც შეიძლება იყო გაიარა, მაგრამ უკვე სამუშაო გამოცდილებას ექცევა ყურადღება. It's not a specific requirement. Most people have it, but it's not something that you have to have in order to. სტუდენტი იქ მოხვედრისთვის, მაგალითად TOEFL-ის მათემატიკური ტესტი თქვენ რომ აღნიშნეთ დასაწყისში. ამ უნივერსიტეტში მათემატიკის ტესტი რომელშია ამ უნივერსიტეტში არ არის საჭირო, საჭირო პოლიტიკური სუნილის პრეზენტაციაში იყო IELTS, რომელიც ისევ ბრიტანული უნივერსიტეტების არის 1.5 უნდა ქონდეს, ხოლმე მე ვიად გავხსენე TOEFL-ის ტესტი. მაშინ იყო კომპიუტერზე 255 ვორდები. Absolutely იდენტურია ანდრე განსხვავებული სტიქინგი არის მაშინ ანუ აიღო ამაზე TOEFL-ს შეიძლება კი ამ უნივერსიტეტში TOEFL შეგვიძლია და ამ ესეთები GRE ამ უნივერსიტეტში არის GRE არის ჯიმაძის ეკონომიკის და გააკეთა მოხსენებაში არის ინგლისურის და სფეროს ინტელექტუალური
მე გავწევი მეორე რომელიც არის ტოეფელი და მქონდა 220-ზე. ნუ აი რომელიც ისინია რაც არის უმეტესობა ბრიტანული უნივერსიტეტებისგან არის 6.5 ფარგლები ოქსფორდში იყო 7 მე რაც მახსოვს 2 წლის წინ. დანარჩენი სტანდარტულად IELTS-საც შეეცადა 6.5 არის სტანდარტული ხმარი. იმისთვის რომ შემოვიდეთ თქვენს ხარდახართ ინტერნეტში არის IELTS-ის და TOEFL-ის გასწრებული ტესტები. ერთხელ შეგიძლიათ ერთად დაჭრეთ, გაიაროთ და იქვე ამოგიგებს პასუხს და გეცნობინებოდ ახლოს საერთოდ ასევე გაჩვენებს რა ადგილებში შეგვიარო გააუმჯობესო შენი ინგლისური და იმ აიმაზე აქცენტით შეგიძლია აწვევ შენი ნინო მოგახსენებთ ახლა დაწვრილებთ რომ მე როგორც ვიცი ნინოს არ ტოეფელის სწავლების კურსები სოფიში ხო? არა, ერთად ბავშვი. ძალიან დიდი მადლობა რომ მოვეცით საშუალება. ძალიან ცოტას ვილაპარაკებ, დროს არ წაგართმევთ. ბათუმში ჩვენი ოფისი არის ევრო 2000 სკოლა იცით მეორე სართულზე, აი 206-207 ოთახი. თქვენ აქ მოგაწოდოთ ყველა ინფორმაციას, თუ თქვენ გინდათ უფასოდ ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე, სოროსის მიერ დაფინანსებული პროგრამების, ამერიკის შეერთებული შტატების მიერ სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ დაფინანსებული პროგრამების შესახებ და ასევე სხვა, თუ კი ინდივიდუალურად გინდათ და არ გაკმაყოფილებთ ის, რაც არის. ასევე ჩვენთან არის TOEFL-ის ოფიციალური, ესე იგი, ლიცენზირებული ცენტრი, სადაც ჩვენ შეგიძლიათ ჩააბაროთ გამოცდა. მაგრამ ამისთვის უნდა დარეგისტრდეს ცალკე თემა, ამას აგიხსნით. ასევე ჩვენ ვეხმარებით სტუდენტებს, რომ მოემზადონ და ერთადერთი რაც არის ფასიანი, ჩვენთან ეს არის TOEFL-ში მომზადება. და მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ რთული გამოცდა არის. ეხლა ბარდება მხოლოდ IBT TOEFL-ი. და ეს არის 120 ქულა უმაღლესი და გაითვალისწინოთ აქ არის 4 უნარი, თითოეული უნარი ესე იგი 30 არის მინიმალური არსებობს მხოლოდ მოთხოვნა იმ უნივერსიტეტის. აქედან მაგალითად ჰარვარდი ითხოვს 100-ზე ნაკლები არ მიიღება. ესე იგი 4 უნარი მოწმდება, გაყავით ეს 120 4-ზე, რამდენია 30, ანუ კითხვა, წერა ლაპარაკი და მოსმენა და ბარდება ის კომპიუტერში 4 საათის განმავლობაში ძალიან ესე იგი შემჭიდროებულ დროში. ძალიან კარგად რომ იციან ხოლმე ინგლისურიც, იმათაც კი უჭირთ. იმიტომ თუ კი არ ივარჯიშა იმაზე რაც არის, იმიტომ რომ ძალიან შეზღუდული ხარ დროში. საკმაოდ რთულია და ჩვენ TOEFL-ის კლასში ვასწავლით არა ინგლისურს ზოგადად, არამედ უნარებს, ვთქვათ, სტრატეგიებს, კითხვის, წერის, საუბრის და მოსმენის და საკმაოდ რთულია. ამ შეგიძლიათ მომართოთ და ყველაფერს მე მანამდე შეგხვდებით ალბათ კიდევ მოვალ უნივერსიტეტში და ჩაგიტარებთ იმას. ერთადერთი რაც მინდა ეხლა გავახმოვანო, ძალიან მალე ეხლა გამოცხადდება პირველი მესამე კურსელებისათვის სახელმწიფო დეპარტამენტი გამოაცხადებს კონკურსს ერთწლიანი გასვლითი პროგრამის შესახებ ამერიკაში. თქვენ გაქვთ შანსი მიიღოთ მონაწილეობა და მე მოგიწევთ, პირველი ეტაპი არის აპლიკაციის შევსება, ეს გამოკრული იქნება უნივერსიტეტში ყველგან, მაგრამ რატომაც დავაკვირდით, საერთოდ არ კითხულობთ განცხადებებს, ძალიან იშვიათად. ამიტომ ვეცდები, რომ თქვენ ხელმძღვანელებს მივაწვდით ინფორმაცია, სპეციალობები ძალიან ბევრია. რა თქმა უნდა, კონკურსი ძალიან ძიმეა, მთელი საქართველოს მასშტაბით ტარდება, ყველას აქვს შანსი, მთავარია мотивация თქვენი, მონდომება და ყველაფერი თქვენ ხელშია. და როგორც კი ახსენეთ, არაჩვეულებრივია ჰოლანდიის უნივერსიტეტები, ძალიან დიდი მადლობა მინდა ვთქვა, იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი საუკეთესო უნივერსიტეტია, სწავლა ხედავთ საკმაოდ ძვირია და საერთოდ ყველგან სწავლა ძვირია. და ეს ძალიან დიდი ინვესტიცია საკუთარ თავში. და მშობლებიც იქ მთელი ცხოვრება აგროვებენ ფულს, რომ თავიანთ შვილებს მისცენ კარგი განათლება. მაგრამ ეს გამართლებულია. და როცა არ აგვაქვს ფული, ამიტომ უნდა მოვინდომოთ და რაღაცა მოვიპოვოთ სტიპენდია. ყველაფერს აქვს მნიშვნელობა სტიპენდიის მოსაპოვებლად. ჩვენთან მთელი კურსი არის 48 საათი და ჯდება 400 ლარი, მაგრამ ღირს. მე მასწავლებლებს ვქირავობთ, მომავალ სპეციალურად არის მომზადებული ამაში. პროცედურა ეს 48 საათს ვანაწილებთ, შაბათ კვირას აგვაქვს მეცადინე ბატონო. მაგრამ იცით რა არის, ჩვენ ვატარებთ პრეტესტს, თუ არ არის intermediate level, ვერ ავიყვანთ, იმიტომ რომ უბრალოდ გაუჭირდება და ვერ შეძლებს. ანუ თუ არ აქვს კარგი, ესე იგი რაღაცა ბაზა, იქ უბრალოდ ძალიან გაგიჭირდება იმას აყვა, იმიტომ რომ აქ არის
არა, კურსები არის მის მიხედვით, მოთხოვნის მიხედვით, როგორც შეიკრიბება. ნუ 5-ზე მინიმუმ ეხლა რომ მასწავლებლებს უღირდეს, მოვიდეს და რაღაცა, ხო? ხო, რა თქმა უნდა. და მე ვავარჯიშებთ კომპიუტერზე. როგორც კი შეიკრიბება ჯგუფი, ჩვენ ხო. და ახლა რახან არის მოსალოდნელი უკვე ეს კონკურსი და თუ აპირებთ მონაწილეობის მიღება, თუ თქვენი დონე არის შესაბამისი, მომზადდეთ და ჩვენ გამოცდისთვის ვამზადებთ. და მე ეხლა გეტყვით, თუ კი თქვენ ჩააბარებთ ან სოროსის დაფინანსებულ, ან ამერიკის დეპარტამენტის დაფინანსებულ პროგრამებში და ასე შემდეგ, იქ თქვენ უფასოდ გაბარებინებენ და ეს არის ინსტიტუციონალური TOEFL-ი. ისე ჩახვა თბილისში ჩააბარებთ გამოცდას, მაგრამ ოფიციალურ სერტიფიკატს არ აიღებთ, რომელსაც 2 წელიწად, ანუ მხოლოდ ამ გარკვეული ინსტიტუციისთვის აქვს ძალა. და ასევე მე მოგაწოდებთ ინფორმაციას სხვა საელჩოების მიერ გამოცხადებული პროგრამების და ასე შემდეგ. და როგორ უნდა მოემზადოთ ამისთვის. ძალიან დიდი მადლობა. ჰოლანდიაში მაგალითად ჩვენ გვაქვს მაასტრიხტთან ერთობლივი პროგრამა ევროპეისტიკაში, თუ მე საინტერესებს. ძალიან დიდი მადლობა. და საშუალება მომეცით რა. დიდი მადლობა. და მოკლედ რომ შევაჯამოთ, ესე იგი ჩემ ალბათ იქნება ის რომ როდესაც ინტერნეტთან მოხვდებით, შეგიძლიათ უბრალოდ მოძებნოთ უნივერსიტეტები ევროპაში, მოძებნოთ უნივერსიტეტები ამერიკაში, რომელიც დაგაინტერესებთ, ან ჩემი რჩევა იქნება შეარჩიოთ არანაკლებ 5 უნივერსიტეტისა, რომელიც მოგეწონებათ. დაახლოებით აპლიკაციები და დოკუმენტები ერთი და იგივეა, ამიტომ როდესაც თქვათ უნივერსიტეტიდან წამოიღებ საბუთს დიპლომის ასთან რაღაცას გააკეთეთ იმის 5 ასლი მაგალითად და 5 მინიმუმ 5 უნივერსიტეტში რომ გააგზავნოთ საბუთები, ამით აწევთ თქვენ შანსს რომელიმეში მაინც მოხვდები და მე რომ მოიპოვოთ დაფინანსება. ჩემი რჩევა იქნებოდა რომ დაახლოებით რამდენიმე პროგრამაში ერთად მიიღოთ მონაწილეობა, ეს გაადვილებს აპლიკაციის პროცედურას და მიმართვის პროცედურას, იმიტომ რომ დაახლოებით ერთი და იგივე საბუთები საჭირო, დაგჭირდებათ რეკომენდაციები, ანუ ერთხელ რომ მიხვალ ადამიანთან შეიძლება 3 ვერსიად გამოართვა რეკომენდაცია, ეს გაადვილებს თქვენთვის პროცედურებს და აწევს შანსებს იმისა, რომ მოხვდებით რომელიმე უნივერსიტეტში. კი, უმეტეს შემთხვევაში კი თითქმის ყველა უნივერსიტეტი ითხოვს ნიშნების ფურცელს, რომელიც არის ამონაწერი მთელი თქვენი უნივერსიტეტში ყოფნისა ყველა რომელი საგანი გაიარეთ, რა ნიშანი მიიღეთ, ანუ ამით იფასდება ზოგადად კარგი სტუდენტი ხართ თუ ცუდი სტუდენტი, თუ მაღალი ქულები გაქვთ, ეს ზრდის თქვენ შანსს უნივერსიტეტში მოხვედრის. აუცილებელი ეს ჩვეულებრივ ამ დოკუმენტებს უნივერსიტეტები, ქართული უნივერსიტეტები იძლევიან ქართულად, არის ზოგი უნივერსიტეტი თბილისში, რომლებიც ინგლისურად, თუ ქართულად მოხდეს უნდა თარგმნიოთ იგი ინგლისურად და ნოტარიულად დაამოწმებინოს, ხოლო მას შემთხვევაში ითვლება იგი ძალის მქონე. ან თუ ინგლისურად მოხდათ თქვენმა დეკანატმა, ხო ძალიან კარგი. არა, ეხლა ყველა უნივერსიტეტი ამზადებს. ინგლისურად. მაშინ ძალიან ძალიან დიდი მადლობა ყველა მოგზაურობისთვის. სანსკრიტი შეიძლება გასულა. ძალიან დიდი მადლობა ასლან და თავისუფალ წესს და წარმატებებს გისურვებთ.